პირველ რიგში მე მინდა განსაკუთრებულ მადლობა ვუთხრა, ზოგი სახელიც კი არ ვიცით, მაგრამ ვიცით მისი ისტორია. თითქოს ჩვეულებრივი, ადამიანური, სოლიდარობის და უდიდესი თანადგომის ისტორია. ასეულობით საჯარო მოხელემ ნამდვილი გმირობა გამოაჩინეს. ქეცვიხრი დაღუპული ადამიანების წინაშე. საზარელმა ტრაგედიამ რა ჩვენს ქალაქში დატრიალდა, ბევრი რამ გვასწავლა. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენთაგანს. მადლობთ. ჩვენ დავინახეთ, როგორ ვერთიანდებოდით ამ ძიმე წუთებში. ჩვენ გაგვდით მომსწრენი უამრავი ისტორიისა, რომელიც ერთი შეხედვით თითქოს ჩვეულებრივი, ადამიანური და მოქალაქეობრივი იყო. მაგრამ სინამდვილეში ეს ასეულობით გმირობის მაგალითია, რომელიც აუცილებლად შევა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. შეუძლებელია თითოეული მათგანის ჩამოთვლა, თითოეული ისტორიის მოყოლა. ზოგი სახელიც კი არ ვიცით, მაგრამ ვიცით მისი ისტორია. ვიცით სოლიდარობის და უდიდესი თანადგომის ისტორია. ჩემო მეგობრებო, იმ ძიმე წუთებში ძალიან მნიშვნელოვანი იყო სახელმწიფოს კონსოლიდაცია, ჩვენი ხალხის კონსოლიდაცია. მიუხედავად იმისა, რომ ვიცი ბევრ მათგანს არც კი უნდა მადლობის მოსმენა, რადგან თვლის, რომ თავის მოვალეობას ასრულებდა, თავის მოქალაქეობრივ მოვალეობას ასრულებდა. მე მაინც მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც იმ უმძიმეს დღეებში პირნათად ასრულებდა თავის მოქალაქეობრივ მოვალეობას, სამსახურებრივ მოვალეობას და ხალხს ეხმარებოდა პირველ რიგში. ჩვენს ქვეყანას ეხმარებოდა, ჩვენს დედაქალაქს ეხმარებოდა. ამერთის განმავლობაში ჩვენ შევძელით ის, რომ მაქსიმალურად გაგვეწმინდა დაზიანებული ტერიტორიები. ამერთის განმავლობაში ჩვენ შევძელით ის, რომ თითოეულ ადამიანს, ვისაც ჩვენი გვერდში დგომა ჭირდებოდა, დავდგომოდით გვერდში და ისინი არ ყოფილიყვნენ გარე. ჩვენ შევძელით ის, რომ დაზიანებული ინფრასტრუქტურის აღდგენა დაგვეწყო და ჩვენ შევძელით ის, რომ გაგვეანალიზებინა ბევრი რამ, რაც მომავალში უნდა გამოვიყენოთ არამხოლოდ ამ ტერიტორიების და დაზიანებული ინფრასტრუქტურის აღდგენისთვის, არამედ საერთოდ მომავალში ქალაქგანვითარების პოლიტიკის დაგეგმვისას. მინდა მადლობა გადაუხადოთ თითოეული ადამიანს, თითოეული უწყებას, თითოეული მოხალისეს, ჟურნალისტებს, რომლებიც ჩართული იყვნენ ამ პროცესებში. პლუსოვის ჯგუფის ასეულობით თანამშრომელი დაძილდოდა დღეს მადლობის სიგელით. მადლობა ამისთვის კიდევ ერთხელ ბატონ პრემიერს, ქალაქ თბილისის მერს, გამოცხადებული მხარდაჭერისთვის და დაფასებისთვის. ეს არის, რა თქმა უნდა, თითოეული მათგანისთვის დამატებითი მოტივაცია. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, მინდა გადაუხადო ქალაქ თბილისის მერს ბატონ დავით ნარმანიას, ასევე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო შპს თბილისის ჯგუფის ხელმძღვანელობას. ეს იყო ძალიან დიდი სტიმული ჩემთვის, ასევე ყველა იმ თანამშრომლისთვის, ვისაც ერგო ეს წილი.